Wikileaks-ის მიერ გამოქვეყნებული მორიგი მასალა, რომელშიც ისევ საქართველო ფიგურირებს, ამჯერად გამოცემა აქვეყნებს ტელეგრაფებს, რომელსაც შტატების ადმინისტრაციას რუსეთში ამერიკის ელჩი უგზავნის. Მასალის თანახმად, ჯონ ბაიერლი საქართველოს მიმართ შტატების სამხედრო დახმარებას მიზანშეწონილად არ მიიჩნევს და ფიქრობს, რომ ეს რუსულ-ამერიკული გადატვირთვის ჩაშლის საფუძველიც გახდება. Გაცვალა თუ არა ამერიკამ რუსეთთან გადატვირთვაში საქართველო და ასახავს თუ არა დოკუმენტი ობამას ადმინისტრაციის ოფიციალურ პოზიციას. Ნახეთ ნინი საყვარელიძის სიუჟეტში. Ჩვენ ვაცნობიერებთ, რომ ჩვენი მხრიდან შემოთავაზებული მიდგომა სააგაშვილის სერიოზულ მოუყვებლობას გამოიწვევს, მაგრამ ჩვენ ვერ ვხედავთ სხვა გზას იმ გეოგრაფიული, ტერიტორიული და რესურსის თვალსაზრისით არსებული უპირატესობის ნეიტრალიზაციისთვის, რაც რუსეთს გააჩნია. ეს არის ნაწყვეტი ტელეგრამიდან, რომელიც ვიკილიქსის თანახმად რუსეთში ამერიკის ელჩმა 2009 წლის ივლისში დაწერა და შტატების ადმინისტრაციას გადაუგზავნა. Გამოცემა ფორინ პოლისის მიერ გამოქვეყნებული სტატიის მიხედვით, ჯონ ბაიერლი საქართველოს მიმართ შტატების სამხედრო დახმარებას მიზანშეუწონლად მიიჩნევს და ფიქრობს, რომ ეს რუსულ-ამერიკული გადატვირთვის ჩაშლის საფუძველი გახდება. Თუ კი ჩვენ დავთანხმდებით თბილისთან მნიშვნელოვან სამხედრო კავშირებს, რუსეთის საშუალოვადიან პერსპექტივაში დაძაბულობის შემცირებაზე უარს იტყვის და თავს იგრძნობს არა შებოჭილად, არამედ შეიძლება უფრო აქტიურადაც კი იმოქმედოს ამერიკის შეერთებული შტატების უმნიშვნელოვანესი სტრატეგიული ინტერესების წინააღმდეგ. საქართველოსთან სამხედრო ტექნიკის და აღჭურვილობის მიწოდება რუსეთს უბიძგებს უარითქვას შტატებთან თანამშრომლობაზე სხვა სფეროებში, მათ შორის ირანის მიმართ ერთობლივ ზეწოლაზე. შეერთებულ შტატებს არ სურს რუსეთთან წავიდეს კონფრონტაციაზე იმდენად, რამდენადაც მას სტრატეგიული ინტერესები გააჩნია რუსეთთან ერთად. Მაგრამ ეს არნიშნავს, რომ ამის ხარჯზე შეერთებულმა შტატებმა უარი უნდა თქვას თავის ინტერესებზე სამხრეთ კავკასიაში და განსაკუთრებით საქართველოსთან მიმართებაში. ამიტომ საუბარია სწორედ ამ ბალანსზე. საუბარია იმაზე, თუ როგორ შეიძლება შეერთებულმა შტატებმა ერთთანაც შეძლოს სტრატეგიული პარტნიორობა, ანუ რუსეთთან, და მეორე მხრივ საქართველოს გარკვეული გარანტიები მისცეს. დიდი ხანი არ დგას ეგ თემა ამერიკულ სინამდვილეში და მსოფლიო პოლიტიკურ პუბლიცისტიკაში. ხომ არ გაცოლა გადატვირთვაში ამერიკამ საქართველო რუსეთთან გადატვირთვაში? რამაზ საყვარელიძე ფიქრობს, რომ ობამა საქართველოს ბურსზე ბეჯითად იცავს, თუმცა პრიორიტეტი რუსეთთან ურთიერთობის დათბობა და ამიტომ შტატები პრაქტიკულ ნაბიჯებს აღადგამს. პოლიტოლოგს ვიკილიქსის მასალების სანდოობაში ეჭვი თითქმის არ შეაქვს და ამის საფუძვლად თავად შტატების დუმელს ასახელებს. რუსეთი უფრო მნიშვნელოვანია ვიდრე საქართველო? Ну, ამ კითხვას ხშირად სვამენ საქართველოში და პასუხისთვის ელემენტალურად უნდა გაიშალოს რუკა და დავხედოთ იმ რუკას. ამავე დროს უნდა გავიხსენოთ შეიარაღება ვის როგორი აქვს და ეკონომიკური პოტენციალი ვის როგორია. Ანუ პრაგმატიზმის თვალსაზრისით კიდევ გასაკვირია ამერიკის ერთგულება ქართული თემის მიმართ. სტატიაში სათაურით ჩვენ ვერ შევაიარაღებთ საქართველოს გადატვირთვის გამო, ამერიკელი ექსპერტები ამბობენ, რომ ქართველებს უყვართ მაგიდაზე მუშტების ბრახუნი და მოთხოვნა მოგვეცით მეტი იარაღი. ანალიტიკოსების ერთი ნაწილი ფიქრობს, რომ თუ ამერიკა საქართველოსთვის იარაღის მიწოდებას აპირებს, მას მოუწევს იმ ათობით სხვა საკითხზე მუშაობა, რომელიც ამ ქვეყნის განმტკიცებას ეხება.